გუდაურის ტრაგედიის დროს გარდაცვლილთა თითოეულ ოჯახს სახელმწიფო 100,000 ლარს გამოუყოფს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა. შეგახსენებთ, 29 ივლისს გუდაურში პარაპლანი კლდეს დაეჯახა. დაშავებულების დასახმარებლად სამაშველო ოპერაციის ვერტმფრენი გაგზავნეს, რომელიც კლდეს შეეჯახა და აფეთქდა. შემთხვევისას ბორტზე მყოფი 8 პირის სიცოცხლე ემსხვერპლა. დაღუპულთა სამოქალაქო პანაშვიდი ხვალ სამების საკათედრო ტაძარში გაიმართება.